გამარჯობა, ეთერშია დღის ამბები 2-ზე, რომელსაც ტეოპირველის გუნდთან ერთად მე ჟურნალისტი ანა ახალაია წარმოგიდგენთ. Pfizer-ი, AstraZeneca, Sinopharm თუ Sinovac, რომელი ვაქცინის შემოტანას უზრუნველყოფს საქართველოს მთავრობა ქვეყანაში, ჯერ ისევ არ ვიცით. მაშინ, როდესაც თითქმის ნახევარმა მსოფლიომ ვაქცინაცია უკვე დაიწყო, ჩვენ ჯერ მხოლოდ ფრაგმენტულად და ბუნდოვნად გვეუბნებიან, როდის, რომელ და რა რაოდენობის COVID ვაქცინა შემოიტანს საქართველოს მთავრობა. ვიცით ის, რომ ხელისუფლება ყველაზე ხელსაყრელად AstraZeneca-ს მიიჩნევს, თუმცა გვარწმუნებენ, რომ პირველ ეტაპზე Pfizer-ის 1000-ობით დოზაც გვექნება. გვეუბნებიან იმასაც, რომ COVAX პლატფორმით, რომელიც ვაქცინის მთავარი წყარო უნდა იყოს საქართველოსთვის, შესაძლოა ხელმისაწვდომი გახდეს ჩინური პრეპარატიც, რომლის სანდოობაც ეჭქვეშ დგას, ვინაიდან მისი გამოკვლევის შედეგებზე ერთიანი პოზიცია არ არსებობს. ყველაზე პერსპექტიული და შეიძლება ითქვას სანატრელიც კი Pfizer-ის ვაქცინაა, რომელმაც 95%-იანი ეფექტიანობა აჩვენა. მისი თავისებურება კი ის არის, რომ ინახება -70 და -80 გრადუსიან მაცივარში. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე პაატა იმნაძე გვეუბნება, რომ ასეთი მაცივარი საქართველოშიც გვაქვს. ანუ რასურათი გვაქვს დღეს, როგორც გვეუბნებიან, გვაქვს ვაქცინის შენახვის შესაძლებლობა, მაგრამ არ გვაქვს ვაქცინა. პარალელურად კი კიდევ უფრო მკაცრი ლოკდაუნისთვის გვამზადებენ. ქვეყნის მთავარი ინფექციონისტი თენგიზ ცერცვაძე თვლის, რომ ქვეყანაში რბილი ლოკდაუნია და შეზღუდვები კიდევ უფრო უნდა გამკაცდეს, რომ საკმარისად ჩაკეტილები არ ვართ. მიზეზად მოსალოდნელ მესამე ტალღას გვისახელებენ. შეზღუდვების კიდევ უფრო გამკაცრება კი კიდევ უფრო გაგვაღარიბებს. ხელოვნურ სუნთქვაზე მყოფი ბიზნესი კიდევ უფრო დიდ კრიზისში აღმოჩნდება და შესაძლოა მცირე და საშუალო მეწარმეები ბიზნეს რადარებიდან საერთოდ გაქრნენ. კრიზისის გაღრმავებასთან ერთად კიდევ უფრო მძიმდება რიგითი სამსახურ დაკარგული ადამიანების ცხოვრება. მოქალაქეებს, რომლებმაც არსებული რეგულაციების გამო სამსახურები და შემოსავლის ერთადერთი წყარო დაკარგეს, ეუბნებიან, რომ ჯერ ყველაფერი წინ გვაქვს. რა გველის, როდემდე ჩაკვეტავენ, როდის მოგცემენ მუშაობის და მარტივად რომ ვთქვათ, ნორმალური ცხოვრების უფლება, სად გადის ზღვარი პანდემიასა და ეკონომიკურ კრიზისს შორის, რა უფრო გვაზარალებს ვირუსი თუ ვირუსთან ბრძოლის პროცესი. როდის შევძლებთ ქვეყანამ ვაქცინაცია უზრუნველყოს და ნორმალურ ცხოვრებას დაუბრუნდეთ. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრებთან ერთად. ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრები იქნებიან პაატა იმნაძე, ის არის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე. ჩვენი შემდეგი სტუმარი იქნება პროფესორი გიორგი ფხაკაძე. დავუსვამთ შეკითხვებს ნიკოლოზ გამყრელიძესაც, რომელიც სამედიცინო კორპორაცია ევექსის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეა. გადაცემის მეორე ბლოკში კი ვისაუბრებთ პოლიტიკურ ნაწილზე და ჩვენი სტუმარი იქნება ხათუნა ხოფერია, რომელიც საკუთარ პოზიციას დააფიქსირებს ივანიშვილის დაუჯერებელ თუ დამაჯერებელ წასვლასთან დაკავშირებით. საუბარს ვიწყებთ პაატა იმნაძესთან, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილესთან. მოგესალმებით, ბატონ პაატა. მადლობას გიხდით იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენ შესავალ ტექსტში ვსაუბრობდით ვაქცინასთან დაკავშირებით, ბატონ პაატა. მოდით, დღეს თუ შეგიძლიათ პირდაპირ გითხრათ, რომელი ვაქცინის შემოტანას გეგმავს ქვეყანა, რომელი ვაქცინის შემოტანის რესურსი გვაქვს და როდის? ეს არის ალბათ ყველაზე ხშირად დასმული და ყველაზე მნიშვნელოვანი შეკითხვები ალბათ დღეს. შუად გამშვიდობის პირველ რიგში არ ამგონია რომ 40 ქვეყანა რომელმაც ვაქცინაცია დაიწყოს მსოფლიოს ქვეყნების ნახევარი იყოს ალბათ დავაზუსტოთ ხო რომელ ქვეყნებშია დაწყებული გამოქვეყნებული ეს ყველაფერი მე არ მინდა ჩამოვთვალო ეს ერთი ეხლა მეორე ვინ რითი დაიწყო ესეც ყველასათვის ცნობილია თქვა აქედან გამომდინარე ამასაც არ შევეხები რაც თავარია ხა ჩვენ მზად ვართ ნებისმიერი ტიპის ვაქცინის მისაღებად გვაქვს ყველანაირი შესაძლებლობა -70-ის მიღების გვაქვს შესაძლებლობა -20-ის მიღების გაცილებით უფრო ფართოდ იმიტომ რომ ყველა რაიონულ ცენტრშიც კი და ეს დაახლოებით 14-16 წლებში მთლიანად შეიცვალა ქვეყანაში ცივი ჯაჭვის აღჭურვილობა, ასე რომ ეს ყველაფერი გააქვს და ეხლა ჩვეულებრივ ცივ ჯაჭვზე არ ვლაპარაკობ, ყველა სოფლის დონეზეა, ყველა ამბულატორიაში. ეხლა რომელ ვაქცინას მივიღებთ იმას, რომელიც იქნება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ პრეკვალიფიცირებული და რომელიც იქნება პირველი ხელმისაწვდომი. რომელი ასეთი უკვე თუ გამოიკვეთა ბატონ პაატა, ანუ კონკრეტულად თუ შეგვიძლია ამის თქმა დღეს თქო. იმიტომ გეკითხებით, რომ ძალიან ხშირად ვისმენთ, მათ შორის ჯანდაცვის მინისტრისგან, რომ აი თებერვლის ბოლოს, მარტის დასაწყისში უკვე ვაქცინაცია დაიწყება. აი რომელი ვაქცინა, ბატონო პაატა?
მოვიდა კონკრეტული რაღაცა, თქვათ, წინადადებები COVAX პლატფორმიდან, იმიტომ რომ COVAX პლატფორმაზე სხვათა საინტერესოა, რომ ბევრმა ქვეყანამ სულ თავიდან ეს აგვისტოში და ივლისში დაიწყო ამაზე, თქვათ, მუშაობა. მაშინ, როდესაც ჩვენ ვუთხარით, რომ ჩვენ ნებისმიერი ტიპის ვაქცინის მისაღებად მზათა ვართ, ეხლა კიდევ ერთხელ მოვიდა იქიდან შეტყობინება, რომ თუ იქნება, თქვათ, -70-ზე შესანახი ვაქცინა, ანუ Pfizer-ის ვაქცინა, არის თუ არა ქვეყანა მზად ამის მისაღებად, ჩვენ დაუდასტურებთ, რომ ქვეყანა მზად არის ამის მისაღებად, ანუ აი ეს შემოთავაზება იყო COVAX პლატფორმიდან. თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ეხლა ჯერ კიდევ იანვრის ბოლომდე, თებერვლის დასაწყისამდე დრო არის კიდე, შეიძლება სხვა შემოგთავაზოს COVAX პლატფორმამ კიდე ერთხელ ვამბობ, ჩვენ ნებისმიერი ტიპის ვაქცინის მისაღებად მზად ვართ, ოღონდ პირობა არის ის, რომ ეს უნდა იყოს ავტორიზირებული, ასე ვთქვათ, ყველაზე მაღალი ინსტანციების მიერ, ჯანმრთელობის ორგანიზაცია, EMA, FDA და ასე შემდეგ. თუ ეს იქნება Pfizer-ი, მივიღებთ Pfizer-ს ყოველგვარი პრობლემების გარეშე, თუ ეს იქნება სხვა ვაქცინა, იმასაც მივიღებთ, ოღონდ პირობა უნდა იყოს ის, რომ ვაქცინა უნდა იყოს პრეკვალიფიცირებული ჯარმოს მიერ. ბატონ პაატა, ჩინური ვაქცინის შემოტანა არის თუ არა გამორიცხული? თუ ჯარმოს მიერ იქნება პრეკვალიფიცირებული და პირობები იქნება უკეთესი, დიახ. ჯარმოს მიერ პრეკვალიფიკაცია არის ამ შემთხვევაში გადამწყვეტი. გასაგებია. და რაც შეეხება ბატონ პაატა იმას შემდეგ რაც მოხდება ქვეყანაში ვაქცინის შემოტანა. როგორც ვიცით რაღაც არა თუ კონკრეტული პროტოკოლი არ არსებობს, თუმცა ვიცით რომ ალბათ პრიორიტეტული ბუნებრივია იქნებიან ვაქცინის კუთხით ის ადამიანები, რომლებიც წარმოადგენენ რისკ ჯგუფს, ხომ? საუბარია პროტოკოლი დიდი ხანი არსებობს, ეს არ არის ჩვენი მოგონილი პროტოკოლი, ამ სარგებლობს მთელი მსოფლიო. პირველ რიგში ეს არის სამედიცინო პერსონალი. კი ბატონო, ამაზე ვსაუბრობდით ზუსტად. სამედიცინო პერსონალი, შემდგომ სამედიცინო პერსონალის შემდგომ უკვე მოდის ჯგუფები, თქვათ, იქ ასაკობრივი ჯგუფები მოდის, თქვათ, რისკის ჯგუფები, რომელთაც ყველაზე მაღალი აქვს, ასე ვთქვათ, ფატალური გართულების რისკი, აი ეს პროტოკოლები არსებობს, ეს არ არის რაღაც საქართველოს მოგონილი პროტოკოლი, ეს არის მსოფლიოში მიღებული პროტოკოლი. მესმის. აი ჩემთვის მაგალითად ბატონ პაატა თუ ვაქცინა შემოვიდა ქვეყანაში, მე რომელიც არც მედპერსონალს არ წარმოვადგენდა, არც რისკ ჯგუფში არ ვითვლები, აი როდისთვის იქნება ხელმისაწვდომი ჩემთვის პირადად მაგალითად ეს ვაქცინა და ჩემს გავსად სხვა რიგითი ადამიანებისთვისაც. ну არ ამგონია რეალისტები თუ იქნებით, ეს იქნება ალბათ რაღაც ზაფხულში შემოდგომის დასაწყისში, ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ადამიანებისაც, რომლებიც რისკის ჯგუფს არ წარმოადგენენ და რომლებთვისაც COVID-ი არ წარმოადგენს სასიცოცხლო, თქვათ, რისკის დაავადებას. გასაგებია. რაც შეეხება მოსალოდნელ მესამე ტალღას, ბატონ პაატა ჯანდაცვის მინისტრმა გითხრა, ხო, რომ რაღაც ველოდებით თებერვლის მეორე ნახევარში ამ კორონავირუსის მესამე ტალღას როგორ ვემზადებით, ბატონ პაატა, ამ მესამე ტალღისთვის რა შეიძლება გითხრათ, მაშინ როდესაც ჯერ მეორე ტალღასაც სრულყოფილად ვერ გავუმკლავდით და რამდენად რთული იქნება უკვე მესამე ტალღასთან გამწვავება. ხო, მე არ ვიცი რას ნიშნავს მეორე ტალღას ვერ გავუმკლავდით, იმიტომ რომ ის რაც საქართველოს გადაიტანა ნოემბრის დასასრულსა და დეკემბრის დასაწყისში, შეგახსენებთ, ეს იყო 5000-ზე მეტი შემთხვევა დღეში, ეს იყო ერთდროულად 30000-ზე გაცილებით მეტი პაციენტი საავადმყოფოებში, ეს იყო მსოფლიოში ყველაზე მაღალი ავადობა 100000 მოსახლეზე გადაანგარიშებით და ნუ რა თქმა უნდა იყო ხარვეზები, მაგრამ საქართველოს ამას გაუძლო. ჩვენი სისტემა ამას გაუძლო და გადავიარეთ ხო ეს პერიოდი, სამწუხაროდ ახლა როდესაც ბევრი ადამიანი უკვე მე მგონი ჩვენ ცოტა პრობლემები გვაქვს ხოლმე, უცებ გვავიწყდება ხოლმე რაღაცა საკუთარი მაგალითი გვაქვს, აგერ ცოტა ხნის წინ სულ რაღაც 2 თვის წინ, 1 თვის წინ რა ხდებოდა ქვეყანაში, ხო? და ეხლა ამას გაუძელით, გადავიტანეთ, ეხლა მე მგონი არავის არ გვინდა ამის გამეორება, ხო? აი მესამე ტალღა ეს არის, სწორედ, სხვა კი არაფერი, რომ ისევ იქნება 5000 პაციენტი
თქვათ დღეში ახალი და შესაბამისი რაც ლეტალობა მოყვება ხოლმე მე ამას კარგად ვიცით ანუ არ იქნება იმაზე უფრო მძიმე სურათი რაც ჰქონდა მეორე ტალღის შემთხვევაში ხო ანუ უფრო მომზადებულები ვართ ესე იგი არა ჩვენ გვინდა რომ 5000 ავარყოფი ამაზე აქვს ლაპარაკი მეთქი არაფერზე რომ გვინდა თუ არ გვინდა ჩვენ კარგად გვახსოვს ნოემბერში როგორ ვიქცეოდით ყველა ამ ქვეყანაში რას ვაკეთებდით რატო დაგვაწყდა ესე ეხლა თუ ასე არ მოვიქცევით და მოვიქცევით ისე რომ დავიცავთ წესებს ანუ გვეკეთება პირბადე დავიცავთ დისტანციას მე რაღაცა აქტიობები ყველაფერი შეიძლება წესების დაცვით შეიძლება ეს ყველაფერი თუ ამას ყველაფერს შევასრულებთ ხომ რა თქმა უნდა შეიძლება მატება კიდევ გქონდეს მაგრამ ეს არ იქნება ესეთივე კატასტროფული მატება რომელიც იყო ნოემბრის ბოლოს დეკემბრის დასაწყისში თუ ამას არ დავიცავთ ხო ამაზე ახლა ლაპარაკი და რატო ხდება ხოლმე შეზღუდვები რატო წესდება საერთოდ გინა ჩვენთან გინა ევროპაში ხო გაცილებით მკაცრი შეზღუდვებია და სხვა შორის იგივე ირლანდიაში მაგალითად აი საახალწლო და საშობაო დღეებს მოყვა ის რომ 10 დღეში გაოთხმაგდა შემთხვევები და წარმოიდგინეთ რომ ის ქვეყნები ამას ვერ უძლებენ ხო რა ხდება აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა რომ არ იყოს ესეთი მკაცრი მატება იყოს შემთხვევების ის რაოდენობა რომელსაც ჯანდაცვის სისტემა ძალიან წყნარად შვიდად მოუგრის მაგრამ ეკონომიკაც რა თქმა უნდა გაიხსნას ამას ყველაფერს უნდა ერთოდოს წესების მკაცრი დაცვა. Აი წესების დაცვაზე როდესაც საუბრობთ ბატონ პაატა, წინა საახალწლოდ ერთი კვირით ხომ იყო რეგულაციების შემსუბუქება, მაშინ როდესაც ბიზნესს მიეცა საშუალება რომ აი 7 დღის განმავლობაში მაინც ემუშავა, წესების თითქმის დაცვით, ხო, ბოლომდე. ნახეთ რომ ამას რაღაც კატასტროფული შედეგები არ მოუტანია, ხო, და არ იყო ინფიცირებულების ისეთი ზრდა, რაც იყო დაანონსებული ყოველ შემთხვევაში ინფექციონისტების მხრიდან. ეს არის თუ არა იმის შესაძლებლობა, რომ უფრო მალე მოხდეს არსებული შეზღუდვების შემსუბუქება და არ დაველოდოთ მაგალითად 1 თებერვალს. არა, 1 თებერვალს ახლა ნახეთ დღეს, აი გუშინ ჩვენ გქონდა 1600 იყო და ახობით დღეს არის თქვათ რაღაც ესეთ ასე ვთქვათ ფარგლებში ვართ ხო დაახლოებით 1300-დან ნუ 2000-მდე არის ხოლმე ხო შემთხვევების რაოდენობა. ეხლა წარმოიდგინეთ რომ ასეთ აი ეხლა რომ გაიხსნას ხო აი ამ ციფრებზე. ეს იმას ნიშნავს რომ გაიხსნება ამ ციფრებიდან ჩვენ ძალიან მალე 2 კვირაში არა მაგრამ დაახლოებით 1 თვეში აქედან უკვე მივაღწევთ 5000 ისე. ამიტომ რაც შეიძლება ნაკლებამდე უნდა დავიყვანოთ შემთხვევების რაოდენობა ყოველდღიური და ამის შემდეგ უკვე როდესაც გავიხსნებით, ხო, გვექნება შესაძლებლობა თუ ყველანი კიდევ ერთხელ ვიმეორებ წესებს კარგად დავიცავთ, მატება არ იქნება დრამატული, შესაბამისად გადაფულზე ამინდიც ხელს შეგვიწყობს, იმიტომ რომ მაინც რესპირატორული დაავადება და ყველა ვნახეთ, ხო, კარგად რომ ზაფხულში არ იყო გავრცელება, როგორც კი აგრეთვე გავრცელება დაიწყო ანუ მაინც რესპირატორული დაავადებისთვის დამახასიათებელი თვისებები არის ზაფხულშიც არის, მაგრამ ისე სწრაფად არ ვრცელდება, როგორც თქვა ზამთრის პერიოდში. აქედან გამომდინარე, თუ ამას ყველაფერს დავიცავთ, ვაქცინაციასაც დავიწყებთ. აქ შესაბამისად და ვაქცინა ეხლა ბევრი გონია სხვა შორის ამაზეც გამოქვეყნდა ძალიან კარგი ისინია, იმიტომ რომ ეხლა აიო აცრესო და იმ ქვეყნებში მაინც რა ხდება, იმიტომ რომ ეხლა ერთი დოზით აცრეს. ეხლა მეორე დოზით ხო უნდა აიცრა. მე ამის მერე ხო უნდა გავიდეს კიდე დრო რომ იმუნიტეტი გამომუშავდეს. ამიტომ ყველაფერი ეს ერთად თუ იქნება, მე ვერ ხედავ იმის პრობლემას, რომ 1 თებერვლიდან ეტაპობრივად გაიხსნას ქვეყანაში ყველაფერი. გასაგებია და როდესაც არის საუბარი იმაზე რომ აი მაგალითად გუშინ თენგიზ ცერცვაძემ თქვა რომ საქართველოში არის რბილი ლოკდაუნი და რეგულაციები კიდევ უფრო უნდა გამკაცრდეს რა იგულისხმება ამაში ბატონ პაატა და თქვენ ეთანხმებით თუ არა როდესაც გვაქვს ხო ნოემბრის და დეკემბრის პირველ რიცხვებში არსებული ინფიცირებულების რაოდენობასთან დაკავშირებით დღეს უფრო დაბალი მაჩვენებელი აი რეგულაციების გამკაცრებაზე როდესაც საუბრობთ მეტი რაღა უნდა გავამკაცროთ ან ეთანხმებით თუ არა თქვენ ამას იცი მე ბატონ თენგიზის ეს არ მომისმენია, მაგრამ რამდენადაც მე გადმომცეს თენგიზს არ უთქვია ის რომ რამე უნდა გავამკაცროთო. თენგიზმა თქვა, უნდა გავამკაცროთო
დაცვაზე კონტროლიო, ვინ როგორ იცავსო. ანუ იგივე პირბადე რო არის დაწესებული და პირბადე არ მოიხსნება და არ მოიხსნება არა მარტო გაზაფხულზე, არ ზაფხულში არ მოიხსნება. აი ეს შემიძლია ნამდვილად პანდემია არსად არ წასულა, პანდემია გრძელდება მსოფლიოში. ამიტომ თენგიზმა თქვა და კარგი თქმას კარგი გამგები უნდა. უნდა გამკაცდეს რეგულაციებზე არსებულზეო კონტროლი. ანუ დისტანციის დაცვაზე და პირბადის წარებაზე და აი ამ პირობებში უკვე სხვა რეგულაციების მოხსნა, ვაჭრობის გახსნა, თქვა უფრო მეტი თავისუფლება ბიზნესების ეს უკვე შესაძლებელი იქნება. გასაგებია და ბოლო კითხვას დაგისვამთ ბატონ პატა დღევანდელი ეპიდემიოლოგიური სურათიდან გამომდინარე არსებობს თუ არა შანსი ან რისკი რომ 1 თებერვალს დაანონსებული რეგულაციების შემსუბუქება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს და გადაიდოს მესმის რომ ეხლა მიპასუხებთ რომ რაღაც დამოკიდებულია ისევ ხომ არ გაიზრდება ინფიცირებულების რაოდენობა და ასე შემდეგ მაგრამ აი დღეის მდგომარეობით გეკითხებით პირდაპირ გიპასუხებთ რომ რეგულაციები რა თქმა უნდა შემსუბუქდება აი შემსუბუქების ხარისხი იქნება დამოკიდებული სიტუაციაზე თორე რეგულაციები რა თქმა უნდა შემსუბუქდება და კიდევ თქვენ თვითონ დანეთ რომ იგივე მაღაზიების გახსნა თქვათ აი ერთი კვირა ბოლოში თქვა დეკემბრის ისეთი დარტყმა არ მოხდა იმიტომ რომ კარგად იცავდა რეგულაციებს ბიზნესი და ეს არის ბიზნესის ინტერესებში პირველ რიგში იმიტომ რომ ბიზნესი თუ თვითონაც იცავს რეგულაციებს სახელმწიფოს აღარ ჭირდება ზედმეტი ჩარევა ამის დაცვაში. ბიზნესი დაიცავს რეგულაციებს, ადამიანები დაიცავენ არსებულ რეკომენდაციებს, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენისთვის თუ ვართ მზად, ბატონ პატა? აი ეს კი გამოჩნდება სწორედ მაშინ, როდესაც ასე ვთქვათ, უფრო მიუახლოვდებით ამ გახსნის პერიოდს და რა ციფრებით ყოველდღიური ავადობის რა ციფრებით შევხვდებით ამ პერიოდს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ბატონ პაატა იმისთვის რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და უპასუხეთ ჩვენს კითხვებს პაატა იმნაძე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა კი გავაგრძელებთ საუბარს პროფესორ გიორგი ფხაკაძესთან, რომელიც ჩაგვერთვება მოგესალმებით ბატონ გიორგი მადლობა გიხდით თქვენს იმისთვის რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას მე თქვენს ერთ-ერთი ინტერვიუდან ამოვიკითხავ ფრაზას თქვენ თქვით ასეთი რამ რომ ვაქცინას დაალაგებთ თქვენ აღიარე და წადი რა როცა რაღაცას ვერაკეთებ უნდა წახვიდე ალბათ რთული გამოსაცნობი არ არის რომ ამ ყველაფერში გულისხმობთ საქართველოს ხელისუფლებას თუმცა კონკრეტულად ვინი გულისხმება როდესაც მას მოუწოდებთ რომ უნდა წავიდეს ეს თუ შეგიძლიათ გითხრათ და რატომ გეპარებათ ეჭვი რომ რაღაც ამ ვაქცინის შემოტანის შემდეგ ვერ დავლაგდებით ესე ვთქვათ. გამარჯობა, მოკლედ რაც რო ვიტყვი Facebook-ზე მე ყველაფერი ინტერპრეტაცია ხდება სხვანაირად. მაგრამ ამაზეც გაგცემთ პასუხს. რაც შეეხება დაულაგებელ სიტუაციას გეთანხმებით აბსოლუტურად ელემენტარულად ჯერთის მოსახლეობის ჩართულობის შედეგად ჩვენ მივიღეთ ის რომ საქართველოში პირბადი არის ნამდვილად მსოფლიოში ერთ-ერთი დაბალფასიანი, რაც ძალიან კარგია და სხვათა შორის ზუსტად მე უკვე ვფიქრობ რომ აი ზუსტად რომ არ მოხდა ესეთი დიდი აფეთქება დეკემბრის ბოლოს ვირუსის ესე ვთქვათ დიდი ზრდა ეს მე ვფიქრობ ასევე განაპირობა რომ პირბადების გამოყენება მოხდა უფრო ინტენსიურად, რაც ახლა ვისაც ეს მოწონს თუ არ მოწონს, მაგრამ ფაქტის სახეზე არის. პირბადის გამოყენება გახდა უფრო გავრცელებული ეს პირველ რიგში და მეორე ჩვენ დავინახეთ რომ შედეგი უკვე სტატისტიკა ვაჩვენა მე ველოდებოდი სხვათა შორის აი ზუსტად დღევანდელ დღეს ველახა რა მდგომარეობა იყო. უკვე პრაქტიკულად ეს ნიშნავს იმას რომ მოსახლეობა აიღო თავის ხელში ის გასაკეთებელი რამ რაც მთავრობას უნდა გააკეთებინა. მოდით ასე თქვა გიორგი ფხაკაძის არ უნდა დაიწყო ეს ინიციატივა რომ პირბადი ყოფილიყო 15 თეთრი. ეს მთავრობის გასაკეთებელი იყო და ახლა მთავრობასაც კიდე შეუძლია აქვს რესურსი და პირბადი იყოს კიდე უფრო ხელმისაწვდომი რომ იყოს არა 15 თეთრი, არამედ 10 თეთრი და ამ იმის მაგალითად სუბსიდიას რო აკეთებენ ვერ გავიგე რაღაც გარკვეული ეტიოლოგიის რაღაც ბიზნესებს
ჯობია გააკეთონ ძალიან კონკრეტულ საქმეს. ეს არის პირბადე. ახლა მეორე საკითხი არის, როცა ვამბობ, რომ ვისაც არ შეუძლია საქმის გაკეთება, უნდა წავიდეს. კი, უნდა წავიდეს. ვისაც არ შეუძლია თავის საქმის გაკეთება, ეს თვითონ თავის თავზე მიხვდეს თვითონი ადამიანი, ვისაც ეს ეხება. ელემენტარული საკითხი არის, სამეცნიერო პირბადეების ხარისხი სახელმწიფო დაამტკიცა 6 სექტემბერს. იმის მერე წამოდგინეს ტენდერების კი ცხადდება სახელმწიფო აცხადებს ტენდერებს და იქ არ იყენებს თავისივე დადგენილ სტანდარტებს და ამას კიდე ემატება ისე რომ უკვე ერთი წელიწადი გავიდა ეპიდემია და პრაქტიკულად ერთი ლაბორატორია ვერ ჩამოიტანეს ქვეყანაში, რომელიც დღეს ერთი ლეთკრუზერის ფასი, ანუ ერთი ჯიპის ფასი ხის ლაბორატორიაზე ჩამოიტანონ, რომ დაადგინონ ყველა სამეცნიერო პირბადე, რომელიც შემოდის საქართველოში იყოს მაღალი ხარისხის. აი ამაზე მაქვს საუბარი, რომ ზუსტად აი ჩვენ გვაქვს რომ ყველა ერთმანეთს აბრალის და სხვადასხვა სამისი საბუთების დამონასწორებელი, სხვადასხვა მოქალაქეებმა გააკეთეს ის, რომ ეკონომიკის სამინისტრო სამისო ერთმანეთს აბრალებენ აი ელემენტარული პირბადის ხარისხზე და ახლა გადავიდეთ ვაქცინებზე. გრძელვადიან გეგმაზე როდესაც საუბრობთ, სწორედ ბატონ გიორგი და ამბობთ, რომ არ არსებობს ეს გრძელვადიანი გეგმა, ყოველ შემთხვევაში თუ არსებობს, ჩვენ ვერ ვხედავთ, ალბათ თქვენც ვერ ხედავთ, ამიტომ დასვით ასე საკითხი. რა გრძელვადიან გეგმას გულისხმობთ, რომ გითხრათ, აი იმ ვაქცინის შემოტანის შემდეგ, რომელიც როდის შემოვა ზუსტად არ ვიცით, რა შემოვა ისეთ ზუსტად არ ვიცით, მაგრამ რომ შემოვა, მერე რაღაც გეგმა გვჭირდება, ეს ხომ ვიცით და აი რა გეგმა არის ეს? აი აქ არის საუბარი, როცა არის პროფესიონალიზმის ნაკლებობა ჩვენს სახელმწიფო სტრუქტურებში. ჩვენ მაგ ყველა ვიცით, ვაღიარებთ და სწორედ მაგას მომდი, რომ ვისაც არ შეუძლია საქმის გაკეთება, ამლა წავიდნენ, არ ბოლოს დაიქირავონ უცხოელი ექსპერტები, მაგრამ სიათ მივცე უფასო და ვინც იცის საქმის გაკეთება და დაუწახოთ მაგ ნაუდა დამხლელი არის არაპროფესიონალიზმის 1 წლის ჯდომა და მოსმენა. ახლა ჩვენ ლაპარაკობთ ვაქცინაზე. ვაქცინაზე გეგმის, ვაქცინაციის გეგმა უნდა იყოს გაკეთებული კიდე 1 წლის უკან, ვისაც ეს ეხებოდა. მოდი ასე ვთქვა. და გეგმა საუბარი არის, რომ შეროცა იცი რომ პანდემია არის ქვეყანაში, უნდა ემზადებოდი, რომ შეიძლება იყოს ასეთი ჩვენ ვიცით 4 ტიპის ვაქცინა სოფლიოში მუშადება. ვიცით რომ 200-ზე მეტი ლაბორატორია მუშაობს და ჩვენ ვიცით რომ ვაქცინაცია იქნება, ჩვენ ეს გვინდა, რომ ეს იქნება ვაქცინაცია, ხო? გეგმა ხო უნდა მოამზადე. ელემენტარულად, რასაც მე ვითხოვ უკვე ერთი თვია. დაიწყეთ ელექტრონული ჯანდაცვის ამუშავება. თქვენ იცით რომ მილიონობით ლარი დაიხარჯა პროგრამა, რომელიც კიდე დაიწყო 9 წლის უკან და ეხლას კიდე ჩართული არ არის. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ არაპროფესიონალიზმი არის ყველა რგოლში და ძალიან ბევრი ადამიანი ეწინააღმდეგა რატო ძახი ელექტრონული ჯანდაცვაზე. ელექტრონული ჯანდაცვა არის ის, რომ თითოეული საქართველოს მოქალაქეს უნდა ქონდეს თავისი ელექტრონული ბარათი. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ განსაკუთრებით ვაქცინაციის საკითხში არის საუბარი. ეს ხო არ არის მარტო ბავშვების ვაქცინაცია, ჩვენ ლაპარაკობთ რა მთელი მოსახლეობის ვაქცინაციაზე, ხო? შესაძლოა უნდა იყოს ერთიანი ბაზა და ახლა აპირებენ Excel-ის და ქაღალდებით აკეთონ ეს ბაზა, რომელიც საუკუნეში ვართ, ხო? ანუ არის ეს ბაზა, რომელიც ფული არ გადახდილი, თქვენი და ჩემი ფული უკვე გადახდილი არის და ეს სისტემას არ ახორციელებენ. შეკითხვა მაქვს ძალიან მარტივი, რატო? იმიტომ რომ პასუხი არის, რომ ძალიან ბევრ ადამიანს არ აინტერესებს. ეს არ აინტერესებს აფთიაქების ქსელებს, ეს არ აინტერესებს სხვადასხვა ლაბორატორიულ ქსელებს, ეს არ აინტერესებს სამონტყოფოების მფლობელებს და ეს არ აინტერესებს იმ შემომტანებს, რომელიც ყველა არის ჩართული ამ ბიზნესში და ახლა შეკითხვა ის რომ რატო უნდა დავხარჯოთ მილიონები დოლარი მქონდა სისტემა, რომელიც გამზადებულია არის და მეორე მხრივ ამას არ ვაკეთებ. ელემენტარულად ან პროფესიონალიზმის საკითხია, ან რაღაც სხვა საკითხია, რაც მე არ ვიცი. გასაგებია და ბატონ გიორგი, რაც შეეხება უშუალოდ ვაქცინებზეც რომ ვისაუბროთ კონკრეტულად ჩვენს ხელისუფლებას, რაც ეხება, აი ჩვენ გვეუბნებიან, რომ AstraZeneca-ს მიიჩნევენ ამ ტიპის ვაქცინას ყველაზე ხელსაყრელად, თუმცა პირობას გვაძლევენ, რომ Pfizer-იც გვექნება. ნუ ბევრად ნაკლები რაოდენობის. რა შეგვიძლიათ თქვენ გითხრათ კონკრეტულად აი ამ ვაქცინებთან დაკავშირებით და ხელისუფლების ამ გადაწყვეტილებაზე თუ ამ ვაქცინებზე გააკეთებენ არჩევანს? რაც შეეხება ვაქცინებს, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ გვჭირდება გეგმა კი არა, ჩვენ გვინდა პროფესიონალური გამჭვირვალე გეგმა, რომელიც იყოს ხელმისაწვდომი ყველასათვის. არ შეიძლება 2-3 ადამიანი ფიქრობს, რომ ყველაზე ჭკვიანები არიან ამ დედამიწაზე. არ შეიძლება ასე. საქართველოში ძალიან ბევრი საინტერესო და გამოცდილი ექსპერტი. არა მარტო საქართველოს საზღვარგარეთ. მე თავიდანვე სხვები არის ძალიან ბევრი. საქართველოში ძალიან ბევრი. ის 2-3 ადამიანი, ბატონ გიორგი, ვინც ფიქრობს, რომ ყველაზე ჭკვიანია. ვის აკეთებს ამ დაგეგმარებას, თქვენ უსმენთ 24 საათი, ხო? და აქ არის ზუსტად ამაშია საქმე, რომ როცა რამეს აკეთებ, გააკეთე გამჭვირვალე, არ უნდა იყოს კაბინეტების უკან. მოდი ასე. ეს არის სახელმწიფოზე მაგ აქ საუბარი. არ შეიძლება იყოს სისტემა დახურული.
აღარავარ ჩვენ საბჭოთა კავშირში კომუნიზმი მოკდა 30 წლის უკან და ხავს კიდე აქ ეს კომუნისტური ის რაღაცა იდეები აწუხებ ნუ დამთავრდა კომუნიზმი რა გადავიდეთ 21 საუკუნეში რასაც აკეთებ უნდა იყოს ანგარიშვალდებულება სიტყვა უნდა ისწავლონ ვინც არის სახელმწიფოში და უნდა თქვან რომ ამას ვაკეთებ თუ ვერ აკეთებ უნდა აღიარონ ბოდიში უნდა გადაიხადო ამაში პრობლემა არა ყველა რაზე აქვს ბოდიში მოსახდელი ბატონ გიორგი როგორ ფიქრობთ ბოდიში მოსახდელი არის ის რომ ელემენტარული სწორი კომუნიკაცია მოსახლეობამდე არ არის მისული. თქვენ ელემენტარულად შეხედეთ რამხელა მითები დადიან ამ ვაქცინასთან დაკავშირებით. მარტო 1-2 დღის უკან ჩვენ დავინახეთ ინფორმაცია რომ თურმე დაავადება და კონკრეტულად აქვს ეს მაცივრები და ასე შემდეგ. 9 თვის უკან ეს ატო არ გააკეთეს. ელემენტარულად კომუნიკაცია ეს ხო არ არის ზივარ კაბინეტში მე ჭკვიანი და ყველაფერი ვიცი ყველა ენაზე უნდა ელაპარაკო რუსულად ვინმე აკეთებს ინფორმაციას სომხურად ვინმე აკეთებს ინფორმაციას აზერბაიჯანულად ვინმე აკეთებს აფხაზურად რუსულად აკეთებს არ აკეთებენ რატო ვერ გავიგე ეს ხო ჩვენი მოქალაქეები არიან ყველას დავწყდა მარნულში რა მოხდა ჩაკეტეს ქვეყანა და მარტო მოსახლეობა არის არ ლაპარაკობენ ქართულად ესე ჩვენი მოქალაქეები აქ მარტო ენაზე მაქვს საუბარი ახლა გადავიდეთ სხვა ენაზე ახალგაზრდას უნდა ელაპარაკოს ახალგაზრდა. ძველგაზრდას უნდა ელაპარაკოს ძველგაზრდა, იმიტომ რომ ხვალ სხვადასხვანაირი აღქმა ინფორმაციას და ეს უნდა იყოს გამჭირვალე მარტივ ენაზე და აბრახუნებენ ამ სამედიცინო ტერმინოლოგიას და ხალხი დაბნეული არის. და ამას კიდე ემატება ის რომ სახელმწიფო ჩემთვის გიორგი ფხაკაძესათვის არის ერთიანი ორგანო. სახელმწიფო უნდა თქვას ერთი მესიჯი არ შეიძლება სახელმწიფო და მე მომდიოდეს 10 სხვადასხვანაირი ინფორმაცია უნდა იყოს ერთი სპიკერი და ერთი გზა უნდა იყოს სტრატეგიული გზა და ჩვენ რას ვგებულობთ ბოლო რასაც უყურებ ერთი ლაპარაკობს ერთს მეორე ლაპარაკობს არ შეიძლება ასე მოქალაქეები არიან დაბნეულები ელემენტად მე ვარ დაბნეული უყურებ რაღაცა ინფორმაციას და მე ვიგნები რას ლაპარაკობენ ახლა გადავიდეთ ვაქცინასთან დაკავშირებით ვაქცინასთან დაკავშირებით ესეც უნდა იყოს ძალიან კაფეო თქვა ჩვენ ვიცით რომ მაგალითად საქართველოს არის ძალიან დიდი წინააღმდეგობა ჩინური ვაქცინის შესახებ ხო დიახ რომლის ეფექტურობაც დგას კითხვის ნიშნის ქვეშ აქედან გააჩნდა სწორედ ეს წინააღმდეგობაც აქა ორი მომენტი არის მოდით ასე ვთქვა მოდით ახლა სიმართლე ვილაპარაკოთ ხო ანუ აი ზუსტად ეს ვირუსი ჩვენ გვაჩვენა რომ სიმართლე და ღია საუბარი ძალზე მნიშვნელოვანი. პირველი რაც ნაკლებობას ფათაშორის. პირველი მოსახლეობაში ზოგადად როც იყოს 99%-იანი ვაქცინა ჩინური მოსახლეობას არ უნდა ჩინური, იმიტომ რომ არ უნდა. დამთავრდა. თუ მოსახლეობა წინააღმდეგი აქვს, შენ გაქვს ორი გზა. ან გააკეთო ახსნა გამარტება თუ დაინახო მოსახლეობას ეს არ უნდა, მაშინ არც უნდა ილაპარაკო და იმიტომ რომ შენ მაშინ აზიანებ მთელი ვაქცინაციის პროცესს. ანუ აი ამაზეა საუბარი. ახლა რაც შეეხება ის ვაქცინები რომელიც არის Pfizer-ი ეს Moderna-ი და ასე შემდეგ. ანუ საზოგადოების დაკვეთაზე უნდა იყოს დამოკიდებული ისიც რა ვაქცინას შემოიტანს ჩვენი ხელისუფლება. ანუ რა ხდება იცით ვაქცინაცია პირველ რიგში უნდა გვახსოვდეს. ვაქცინაცია უნდა იყოს ნებაყოფლობით. ვაქცინაცია უნდა იყოს უფასო. და მოსახლეობა უნდა იგრძნოს და უნდა დაარწმუნოს და აჩვენოს ფაქტებით რომ ვაქცინა არის მაგარი ხარისხის, უმაღლესი ხარისხი, არის უსაფრთხო და არის ეფექტური. აი ეს არის ხუთი რაღაცაზე ეს ბოძი რასაც დგას ვაქცინაციის მთელი პროცესი. ისეც უნდა თქვათ გულღიათ, ნუ ვეთამაშებით იქეთ-აქეთ. ჩვენ ვიცით რომ სანამ მოსახლეობის 85% არ იქნება ვაქცინირებული, ჩვენ გვექნება ეს პრობლემა. გვექნება მე-13 ტალღა, მე-10 ტალღა, 30 ტალღა. ანუ ელემენტარულად აქ მარტო საქართველოზე კი არა მთელ მსოფლიოზეა საუბარი ვაქცინაცია გჭირდება სხვა გზა არ არის გამოსავალი მესმის აი სწორედ ამაზე მინდა გკითხოთ ბატონ გიორგი როდესაც ახსენეთ ის რომ აუცილებლად უნდა ავუხსნათ მოსახლეობას რომ ვაქცინაცია არის უსაფრთხო შეიძლება ეხლა ძალიან სულელურად ჟღერდეს თუმცა არ არის ცოტა იმ ადამიანების რიცხვი რომლებიც ფიქრობენ და კატეგორიულ უარზე არიან რომ ისინი არ გაიკეთებენ ვაქცინას და მართლა გულწრფელად სჯერათ რომ ეს არ იქნება მათთვის კარგის მომტანი, ვერ დაიცავთ ვირუსისგან, არის რაღაცა მათი ორგანიზმისთვის დამაზიანებელი და ასე შემდეგ. აი, თუ შეგიძლიათ ის, რასაც ჩვენი ხელისუფლება ვერ აკეთებს, თქვენ მაინც აგვიხსნათ, რამდენად საჭიროა, ბატონ გიორგი, ეს ვაქცინა და სწორედ აი ამ ადამიანებს, ვისაც მართლა გულწრფელად ეშინია და არ უნდა ამ ვაქცინის გაკეთება, იმიტომ რომ რაღაც საკუთარი ჰიპოთეტური წარმოდგენები აქვთ, აუხსნათ, რომ ეს არის უსაფრთხო. თქვენ აბსოლუტურად სწორი ბრძანდები. საქართველოს 46% თუ არ მეშლება მოსახლეობას არ უნდა ვაქცინის გაკეთება. დღეს რო შემოდის Pfizer-ის ვაქცინა 46% უს არ მინდა. აი აქ არის საუბარი იმაზე ჩვენ გვაქვს აქ ორი მომენტი. ერთი არის სუფთა მეცნიერება.
24 საათის მანძილზე ნებისმიერ კითხვაზე უნდა იყოს გაცემული პროფესიონალური პასუხი და არა რაღაც ინტერნეტ გამოღებული რაღაც ზღაპრები, ხო? ანუ არის კითხვები სიტყვაზე მაგალითად დნმ-ზე მოქმედებს ეს ვაქცინა. პასუხი არა არ მოქმედებს. რატო? გენაცვალე 20 წელიწადი უნივერსიტეტში ისწავლეთ გენეტიკური ინჟინერია და მე მიიღებთ პასუხს. თუ თქვენ გინდათ გაგიგებთ, თუ თქვენ არ იცით, მაშინ შეიკითხეთ იმ ადამიანებს, ვისაც აქვს ძალიან დიდ ბონუსი ვიხდი ასევე, მაგრამ საქართველოში ძალიან ბევრი ექიმი არ აქვს გავლილი უწყვეტი სამედიცინო განათლება და ძალიან ბევრი ექიმისგან ზოგჯერ მესმის ისეთი ინფორმაცია მე მცხვრენია. გადაშალე წიგნები ძალიან ხდება, თუ არ იცი, ჯობია მოილაპარაკებ რაც არ იცი. და აქ კიდე არის პრობლემა ის რომ მედიების სხვადასხვა ადამიანს როცა არ აქვს კვალიფიკაცია, ყველა გახდა ექსპერტი. და ეს ძალიან რთული პროცესია, იმიტომ რომ ექსპერტი როცა მე მაგათ რო შემეწყო ნეიროქირურგია არ ვიცი. და მეთქო რომ ეს ჩემი თემა არ არის და აი ახლა საქართველოში ყველა ლაპარაკობს ამ თემაზე, რომელს არ იციან შიგნით რა ხდება. საქართველოში ერთადერთი ადამიანი ვარ, ვინც მივიღე მონაწილეობა 8 კაციანი გუნდი ვიყავთ, ის მივიღეთ გადაწყვეტილება ახალი ვაქცინის, მენონოკოკური ვაქცინის დამტკიცებას მსოფლიოში ვარ კიდე ამ გავის ბორდის წევრი. შემეკითხეთ და ვინმეს უთხარი ვარი, გეუბნები ძალიან რთული პროცესი არის და ყველა ვისაც აბსოლუტურად არანაირი არც განათლება, არც ექსპერტიზა, არც გამოცდილება არ აქვს, გუგლში წაიკითხავენ და აი ეს არის ძალიან ცუდი პრობლემა რასაც საქართველოს. რაც შეეხება უშუალოდ ხარისხზე. უნდა ვიყოთ ძალიან გახსნილები და ყველა კითხვაზე, რაც აბსურდული კითხვაც არ უნდა იყოს, ყველაზე უნდა გავცეთ პასუხი. და ამაზე ახლა გიორგი ფაკაძე ერთი ადამიანი ვერ გააკეთე. აი ზუსტად ის სამსახურები, რომელიც ჩვენ ვუხდით, ფულს მაგალითად დაავადება და კონტროლის ცენტრი, ნება იყო და დაჯდნენ და დაიწყო უკვე მომავალი კვირიდან ყველა ეს იქნება Facebook-ი, Instagram-ი, ვებგვერდი, ტელევიზიაში ყოველ 30 წუთი გამოვიდნენ და თქვან რაც უნდა თქვა. ახლა მეორე მომენტი არის, რაც შეეხება უსაფრთხოების კუთხით. მე ვიქნები ყველაზე დიდი წინააღმდეგი, მე მაგას არ ვალავ და გულხიათ ვამბობ. თუ საქართველოში შემოვიდა ვაქცინა, რომელიც არ იქნება ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის მიერ რეკომენდებული, მე ვთქვი ყველაზე დიდი წინააღმდეგი ამ ვაქცინას. და ეს მოწონს თუ არ მოწონს, ეს უკვე ჩემ პასუხი ცივი წყალი დალიეთ. მაგრამ აქ არის საუბარი ის არის, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მომზადებული. ჩვენ ის რომ 4 ტიპის სხვადასხვა ტიპის ვაქცინა მუშავდება მსოფლიოში. ვიცით რომ 10 ვაქცინა კანდიდატი, კარგი ვაქცინები, რომელიც გადიან კლინიკურ კვლევებს, შესაძლებელი შემოვიდეს. ჩვენ უნდა გქონდეს გეგმა უკვე ეხლა დღეს, ხვალიერად დღეს, ყველა ამ 10 ვაქცინის მენეჯმენტისათვის ტრენინგები ძალიან დიდ ბორცვს ვიხდი, მაგრამ ჩვენი ექიმების მაღალი ინფიცირების დონე რატო არის? იმიტომ რომ ტრენინგები არ უტარდება ექიმებს. ექიმებს არ აქვს თავდაცვის საშუალებები და ელემენტარული მომენტი არის, ის თავდაცვის საშუალებების არის არახარისხია. აი ამაზე გასაუბრეთ, ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ მაღალ ტექნოლოგიურ ვაქცინებზე და ვცდილობთ რომ მოსახლეობა დავარწმუნოთ რომ ეს ვაქცინა კარგია თუ ცუდია და ჩვენ ჯანდაცვის სისტემა ვერ დავალაგებთ. ელექტრონული ჯანდაცვა ვერ დავალაგებთ. ძალიან დიდი მადლობა. დიახ, აი ერთი ბოლოს თუ შეიძლება მოკლედ თუ შეიძლება, დიახ, გისმენთ მოკლედ თქვა. ერთი რამე რაც უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ მაინც მოგვიწევს ვაქცინების გაკეთება, იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ ამ ვირუსს ვერ გავაჩერებთ სოფლიოში. მე საქართველოს აქ არ ამოსულ სოფლიოში. მაგრამ აქ საუბარი არის მთავარი ვაქცინა მართლა უნდა იყოს უსაფრთხო, ეფექტური, კარგი ხარისხის და უნდა იყოს ნებაყოფლობითი და ნებაყოფლობით არის მთავარი მომენტი, იმიტომ რომ ნებაყოფლობით როცა არის, რომ სათანადო ორგანოები უნდა იმუშაოს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. აი ეს არის ჩემი პასუხი. დიდი მადლობა ბატონ გიორგი ფხაკაძე პროფესორი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ახლა კი გავაგრძელებთ საუბარს ნიკოლოზ გამყრელიძესთან, სამედიცინო კორპორაცია ევექსის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარესთან. მოგესალმებით ბატონ ნიკოლოზ, მადლობას გიხდით იმისთვის რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. თქვენთან მინდა ვისაუბრო ბატონ ნიკოლოზ იმ გამოწვევებთან დაკავშირებით, რაც შესაძლოა შეექმნას სამედიცინო სფეროს, კონკრეტულად კერძო კლინიკებს, მას შემდეგ, რაც მარეგულირებელმა კომისიამ ახალი ტარიფები დაადგინა ელექტროენერგიასთან და წყალთან დაკავშირებით. თქვენ გუშინ BMG-ს ეთერში, როდესაც ინტერვიუ მიეცით, BMG-ს იქ აღნიშნეთ ის, რომ ეს ბუნებრივია გაზრდის მომსახურების
ფასსაც, სამედიცინო მომსახურების ფასი იგულისხმეთ ამ შემთხვევაში. თუ შეიძლება გითხარით უფრო კონკრეტულად დაახლოებით რა რაოდენობის ფასის ზრდა იგულისხმება და როგორ შეიძლება ეს ჩვენ ვიგრძნოთ რიგითმა მომხმარებლებმა, ანუ რამდენად გაზრდილი ფასები შეიძლება დაგხვდეს. მოგესალმებით ანა, კი ამას გუშინ ვისაუბრე, მოგეხსენებათ, რომ წლის ბოლოს მარიგულებმა გადახედა ტარიფებს როგორც დენზე, ისე ელექტროენერგიაზე, ისე წყალზე და თბილისში გაზზეც გადაიხედა ტარიფები კორპორატიული მომხმარებლებისთვის. სამედიცინო სისტემა და სამედიცინო დაწესებულები განსაკუთრებით ჰოსპიტალები არიან საკმაოდ დიდი მომხმარებლები ამ სამივე ასე ვთქვათ ენერგორესურსის და ეს მე არ მithქვია რომ გაზდის ფასებს ეს აისახება თვითღირებულებაზე სერვისების და ფასის გაზდა რაღაც სერვისზე შეიძლება მოხდეს სადაც ეს ასე ვთქვათ სისტემისთვის შესაძლებელია, მაგრამ როგორც მოგეხსენებათ ჰოსპიტალების ძირითადი დამფინანსებელი არის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა და ჩვენ გვეგმავთ რომ ჯანდაცვის სამინისტროსთან ეს საკითხი გამეხილოთ, იმიტომ რომ სისტემის ასე ვთქვათ უწყვეტად ფუნქციონირებისთვის მით უმეტეს საკმაოდ მძიმე დროს ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ჯანდაცვის სამინისტრო ამას ასე ვთქვათ გაგებით შეხვდება. ანუ თვითონ მომსახურების ფასის გაზრდის რისკი არ არსებობს ბატონ ნიკოლოზ, ანუ ეს გამორიცხულია? რადგან საყოველთაო ჯანდაცვის ფინანსება თვითღირებულება გაიზრდება და ბუნებრივად ამან უნდა ასახვა პოვოს სამედიცინო მომსახურების ტარიფებშიც. სამედიცინო მომსახურების ტარიფები ერთგვარად რეგულირებული არის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ, ამიტომ ეს დიალოგი ძირითადად მათთან უნდა შედგეს. და რა ტიპის დიალოგის დაწყებას აპირებთ მაშინ, რას მოითხოვთ ესეც რომ განმარტოთ და თუ დაიწყო თუ არა უკვე ეს დიალოგიც? ანუ რა ტიპის დახმარება გჭირდება, მოკლედ რომ ვთქვათ, რომ ამ დიალოგის დაწყებას გეგმავთ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ასე ვთქვათ, ელექტროენერგიაზე და წყალზე გადასახადის და რამენერად უნდა აისახოს, ამის ინდექსაცია უნდა მოხდეს სამედიცინო მომსახურების ტარიფიკაციაში, რაც დღეს შეთანხმებულია ჯანდაცვის სამინისტროსთან. ეს არის ჩვენი მოსაზრება და ამაზე გვექნება საუბარი ალბათ ჯანდაცვის სამინისტროსთან. სუბსიდირებას თუ მოითხოვთ, აი, როდესაც თქვით რომ გაიზარდა. მე პირადად არა ვარ ხოლმე სუბსიდირების მომხრე, არა ვარ ზოგადად. სუბსიდირება არ არის ეს ტარიფები გადაიხედა მინიმუმ შემდეგი 3 წლით, ხო? ეხლა 3 წელი სუბსიდირება სექტორი ახლა ვერ მოითხოვს. სწორი და ლოგიკური არის, რომ როდესაც სამედიცინო მომსახურების თვითღირებულება იზრდება, ეს აისახოს ტარიფში და მარტო ეს ხო არ არის, ჩვენ ახლა მარტო არ ვსაუბრობთ მარტო ასე ვთქვათ ტარიფების დაზე ელექტროენერგიაზე და წყალზე, ხო? ჩვენ ასევე ვსაუბრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის გაზრდილი მოხმარება პირადი დაცვის საშუალებებზე კორონავირუსის გამო რაც ბუნებრივია, გაზრდილია მათი ფასი გლობალურად ერთგვარი დეფიციტის გამო, ხო? ეს ყველაფერი ასახვას პოვებს მომსახურების თვითღირებულებაში და შესაბამისად ამაზე გვინდა რომ ვისაუბროთ. გასაგებია. ბატონ ნიკოლოზ, მე ასევე მინდა თქვენ გკითხოთ, როგორც აი ყველაზე დიდი კორპორაციის მენეჯერს ალბათ ქვეყანაში. აი თქვენ როგორც თქვათ ესე ხო, კერძო სექტორის წარმომადგენელს, რამდენად შორ პერსპექტივად მიგაჩნიათ ის, რომ მე შემომთავაზოთ ისეთი მომსახურება, რომ მოვიდეთ თქვენთან, თქვენ გქონდეთ ვაქცინა, რომლის შემოტანაც იგეგმება ქვეყანაში და მე ამაში ფული გადავიხადო. რატომ ვსვამ ამ შეკითხვას? დღეს პაატა იმნაძესთან საუბრობდით სწორედ ამაზე, რომ როდესაც ვაქცინა შემოვა ქვეყანაში, იქ ხო არსებობს გაწეული პროტოკოლი, რომ პირველად ეს ვაქცინა უნდა მოხმარდეს რისკულ ჯგუფებს, სამედიცინო პერსონალს და ასე შემდეგ. და აი მე რომელიც რიგითი მოქალაქე ვარ, მაგალითად და მინდა ამ ვაქცინის გაკეთება და მზად ვარ ამაში ფული გადავიხადო, თქვენ რას აკეთებთ ამისთვის, როგორც კერძო სექტორის წარმომადგენელი, რომ აი ეს მომსახურება შემომთავაზოთ, მოკლედ რომ ვთქვა და რამდენად არის ეს სცენარი რეალური? ეს სცენარი აბსოლუტურად რეალურია, ანა, იქიდან გამომდინარე, რომ დღეს თქვენ ხო ჩვენ კომპანიაში ან ჩვენ რომელიმე კონკურენტთან დადიხართ, გრიპზე თუ იცრებით, ხო? ან სხვა რაიმე დაავადებას, ჩვეულებრივად. რამდენად შორი პერსპექტივაა მაშინ ეს რეალური მომსახურება ის რომ მე მგონია რომ ეს ძალიან შორი პერსპექტივაა. ჩვენ ახლა ჩვენ ჯგუფში შედის სამედიცინო კომპანია გეფაც, ხო, რომელიც არის ყველაზე მსხვილი დისტრიბუტორი ქვეყანაში მედიკამენტების, ხო? ჩვენი მხრივ უკვე მუშაობთ წარმოებლებთან, მაგრამ თავისთავად წარმოებლებიც პრიორიტეტს აყენებენ, პრიორიტეტს აძლევენ პირველ ეტაპზე
სახელმწიფოს, რომ სახელმწიფო მოახდინოს შესყიდვა ვაქცინების და მხოლოდ შემდგომ ექნებათ დიდი ალბათობით კერძო სექტორს ხელმისაწვდომობა ვაქცინებზე, მაგრამ არ არის ეს შორი პერსპექტივა. მე მგონია, რომ უკვე 2021 წელს ეს შესაძლებელი იქნება. ჩვენის მხრივაც ლოჯისტიკურად ამაზე უკვე ვემზადებით და მე მგონია, რომ არც ისე შორი იქნება, დადასტურებით შემიძლია გითხრათ, რომ ეს აუცილებლად მოხდება. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონ ნიკოლოს იმისთვის, რომ დრო დაგვითმეთ და მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.